გამარჯობა მეგობრებო, მე დაგიბრუნდი ჯეილბრეკი და თოკოსთან და გაბრიელთან ერთად. ადი, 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 ჰამ. შირთი დააჭირე და ამოდი, ბიჭო. ოპა, ოპა, ქურდი მოვიდა, ქურდი მოვიდა. Dava patemire, atasilari momtsa alba didi khani iqo garet. Tsotskhalia bicho gaiktsa e. A, cheteria ek. Ho, vitsi 8000. E, es tvitfrinavi David, au, chaketilia. Aba gakrie, midi. Au, ai, ise kho chaketilia. Chaketilia ver chajdebi bicho. Midie gare, garseni. Ay, ha gaix se vai. Midie va da atcape. Maitse aquí de modis kurdi. Maitse aquí da uteno. Чкара, чкара, дава патимет. Маус ისე და. Ჩამოაგდე, ჩამოაგდე ესე. Კაცი, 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 ეს ჩეთერი, ნახე სად წავიდა. Აჰა. Magrot riale da tavi ta ese to riale da ara ara vera verga iksa e polizia modi se dagmalo tamitsade dagmalo e tsamo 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 polizia modi se gamoike sada kha tsamo tsamo e sanamakhlos movida tsarga chkara chkara tsamo chemi mankana ჩემი მანქანა წაიყვანეს, მოდი სტრაფად. ჩაკეტილი არ არის. აქეთ მე ვარ, ე. ხო, თვითმფრინავები ჩამოყარე შენ. ბაზაზე შევხვდებით ჩემო მეგობრებო. დაგიბრუნდით და აი მოედი ჩვენ ბაზაზე. ან თლავის სახლში არა ვართ, მაგრამ ხო ვართ ბაზაზე, არა? Сад миди хар. Цавадит. Дабрундит. Да эха уна цавида ჩვენ лавис сахში, цамо токо цамо. Вер дамецеви токо. Сад миди хар, бичо, ай куна შეუხვიო. აი ხე წამოდი მერე. ე, აქ პოლიციელია და ნილა იყავი, წამო, წამო. ხა. წამოდი, ჰა, წამო აქეთ მერე. მერე აი ხე უნდა ახვიდე მერე, ესე უნდა წახვიდე და მოახრიალო. წამო, წამო, ჰა, წამო, წამო. Magari var, ra, magari var. Ჩვენ შეხვდებით ლავის სახლში. აი, დაბრუნდით ჩვენ ლავის სახლში. და, აბა, ფქურდი, ბიჭო, რამდენები არიან? ეს ერთი. არა, არა უხსნა, არა. Нагли! Покрашкеби даухетке, хо. Ишев даухетке? Боркилеби авигот? А
დავიჭირე. მოვდივარ. აი ჩვენ დავბრუნდით და ეხა რა გავაკეთოთ, აბა? დავამშვიდობოთ. მოდი ეხა შე დაგიჭერ და მაინტერესებს რამდენ ფულს მომცემს. ჰა? აი დავბრუნდი და ეხა მე დავიჭერ თოკოს და განახებთ რამდენ ფულს მოგცემს. 200 მე кайფებით. ესე ჩვენი ვიდეოს დასასრული. კარგად.